სულჩენთან იყავი სულჩენთან იყავი ნაუდუარ თებიგი ჰაბდუს მეგმონე მოგესალმებით მეგობრებო დღეს გქონდა ბოლო გასვლა სეზონის რაღაცა წლის ცოტა ნადირობა კედანზე ცოტა ნადირობა იფსო და ცოტა ნადირობა ტყის კედანზე დილით ჩავიარეთ ტბებზე სამწუხაროდ არსად არაფერი არ იჯდა შემდეგ გადავწყვიტე ჩავსულიყავით ძალაზნის ჭალაში რომელიც მოიცავდა ყვარლის ახლო ტერიტორიას და შემდეგ გამოვედით უკვე უშუალოდ თელავისკენ არც ერთ მხარეს არსად არაფერი არ იყო რა კედანი არ დაფრინავდა ქადამი ერთ წელი აგვიფრინდა და სამწუხაროდ ვერ ვესროლი ისეთ მომენტში აფრინდა რომ ეკელში ვიყავი ეგრიან პარტში ვიყავი გაჭედილი და ეგ იყო და ეგ რა ასე დავასრულეთ წლევატელი წლის ბოლო ნადირობა სამწუხარო მაგრამ მაინც სასიამოვნო დღე გამოვიდა იმიტომ რომ ვიარეთ ტყეში კიდე ყოველთვის ვახერხებ განტვირთვას დასვენებას და სახლში მოვდივარ სრულიად იმ ცუდი ემოციისგან და აურისგან სრულიად დაცლილი რა ეს არის მიზეზი თუ რატომ დავდივარ შენს ნადირობას აბა გამოწერა ვიდეოსი არ დაგავიწყდეთ და ლაიქება ოღონდ თუ არ გინდათ ესეთი ვიდეოს ყურება სადაც არაფერს მოგულ არ არის გთხოვთ რომ უბრალოდ დასკიპოთ ვიდეო და გამართეთ ეგ არის და ეგ აბა მომავალ შეხვედრამდე ჩვენს გზას მუსიკალურად აფორმებდა კურცალის ჯიშის ძაღლი სახელად ლოსი აუ ამის დავატილი ამაში არ გადახვიდე აქედან ვერ აი წინ უნდა გადავიდე მოდი ჯესი მოდი აი ბარც უნდა მოუვაროთ არა აი ზემოდან არის ამაში იქნება აქედანაც გავდვრეთ მე ვერ გავდივართ აქედან აი მას მოუვაროთ ამში იქნება ალბათ ხვდებით რამდენად კარგი ადგილებია კატამზე სანადიროთ ამ წყალს ფშას უბრალოდ ჩავყევით საკმაოდ დიდ მანძილზე და ახლავით 1-2 კილომეტრის ანგარიში იყო ქვევით ჩავედით და შემდეგ უკან ამოვყევით უკვე ამ ფშას და ალაზანს შორის თუმცა სამწუხაროდ არაფერი არ იყო სასიარულო როგორც ნახეთ საკმაოდ ესეთი რთული იყო ეგლებში გვიწევდა სიარული ძრომიალი და მიუხედავად ამ ყველაფრისა მაინც უშედეგო გამოვიდა დაუდე მამა გავიჭერეთ ამ ადგილზე მე მგონი ჩვეულებრივ ტრასა გავიყვანე მეგობრებო იმიტომ რომ გასავლელი ფაქტიურად არ იყო და მთლიანად ძირიანად ამოვიღე ყველა ისე კარი და პარტი რაც კი მან ახლომახლოში არსებობდა
და მეგობრებო, ახლა ისმის კითხვა. თუ ესეთი რთულია დღის გათამზინადირება, ასეთი რთულ რელიეფზე მიწევს სიარული, რატომ დავდივარ ასეთი ხშირად დღის გათამზე? მოდი პასუხს თქვენ მოგანდავთ, თქვენი სურვილის მიხედვით გადაწყვეტეთ და გამოიტანეთ დასკვნა, თუ რატომ დავდივარ ასე ხშირად სამართლებში. მოკლედ ახლა გადავწყვეტე თუ ადგილი შევცვალოთ, იმიტომ რომ მოდი. არაფერი არ არის აქ რა. ეს იქ არის, ეგეთი ადგილია. მაგრამ სამწუხაროდ არაფერი ვერ ვნახე. ნახეთ. ცოტა ფესების ხარი დაიჭირე და აი ვიარეთ 2 კილომეტრი. როგორ აქვს მისვლები და არაფერიც არ იყო. იმედია სადაც გადავალთ იქ მაინც იქნება რამე რა. ნახე. სამწუხაროდ ვერ იპოვა ფრინველი და მოგვიწია რომ თავი დაგვენებებინა და გავუწედებინა გზა. ნახე. ნახე მიდი. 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 ჩაგივიდა. ფუ! მოდი აქეთ. როკი მოდი. როკი, უშ! ძალიან კარგია მეგობრებო, ტურებს ენადირობა, რომ ხშირად, მაგრამ თხოვნა იქნება, რომ ეს ტურები, რასაც ამოიღებთ ბუნებიდან, იქნება და დამარხოთ, იმიტომ რომ ამ დღეში 3 ტურა ვნახეთ, ესეთი მოკლული და მინამებული და ნახევრად გახსნილ მდგომარეობაში. ამ დროს შეიძლება ძაღლს უცბად მომენტალურად ყურადღება ვერ მოაქციო. და ან ისაქნეს რა ვიცი 1000 დაავადება შეიძლება გადავიდეს რა და თხოვნა იქნება რომ თუ მოკლავთ ეცადეთ რომ დამარხოთ რა ან ისეთ ადგილზე მაინც დააგდეთ სადაც აი ეს უშუალოდ გზა არ არის და ბილიკი არ არის ესე პირდაპირ მოკლავთ დაყარო ჩუა ბილიკზე რა ვიცი მე მგონი არ არის კარგი საქციელი თლად ეს იყო და ეს ამით დავასრულეთ დღევანდელი ნადირობა ავყევით ალაზნის ამ ნაწილს სადაც იყო ძალიან წვრილიანი იყო იდეალური სანადირო კაცმისთვის იყო ძალიან დიდი საკვები ბაზა. მარცხენა მხარეს ალაზანი არის აქ, მარჯვენა მხარეს შეჩამოდის, ანუ საკმაოდ თბილა და დაბლაც ბევრია საჭმელი. თუმცა კათამი სამწუხაროდ არის და ანუ მიზეზი ვერ გიტყვით ნამდვილად რატო არ იყო, მაგრამ არ იყო არაფერი. ეგ იყო და ეს იყო წლის ბოლო ნადირობა და მომით დაგემშვიდობებით მომავალ წლამდე. მე კი გილოცავ წინასწარ ახალ წელს, მლავას დაესწარით, ბედნიერები, ჯანმრთელები და გახარებულები ოჯახებთან ერთად. და მომავალი წელი კიდევ ყოფილიყოს უკეთესი და უკეთესის მომტანი როგორც ჩემთვის, ისევე თქვენი ოჯახებისთვის. აბა, მომავალ შეხვედრამდე.